მედიცინა და მე გამოვედი აქეთ იმისთვის რომ წავიკითხო. თმევი მომიჩეჩა და მოჩჩილი მაგ. გამოვედი აქეთ იმისთვის რომ წავიკითხო. მე ვიცი რომ ბევრ თქვენგანს არ აინტერესებს კითხვის ვიდეოები და თქვათ მართალია ძალიან ბევრი ადამიანი ხლიცინებს ჭამის ვიდეოებზე, ან რა ვიყიდე, ან მაგალითად სხვებზე გაჭორვა უყვარს კიდე ხალხს, სხვებში გაჭორვა. და ანუ საჭმის კეთება და ეგეთები ბევრს ურჩევნია ზეგნის კითხვას. ვიცი და აფერი მაგაში გასტეხი არ არის. Ну, ნორმალურია. ისევ და ისევ. როგორც თქვენ კაცია და ბუნებაო. მაგრამ მე ძალიან მიყვარს წიგნის კითხვა და მინდა რომ ძალიან კარგი საქმე გავაკეთო იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ უყვარს კითხვა, მაგრამ შეუძლია მოსმენა, უყვარს მოსმენა, ან მათთვის, ვინც მაგალითად სულ მგზავრობს და მანქანაში ან სპორტით არის დაკავებული და ამ დროს შეუძლია ვთქვათ მოუსმინოს, აი ამ სიტუაციაში გამოვდივარ და ვკითხულობ წიგს, ვიწერ აუდიო წიგს. ეს არის გენიალური დოსტოევსკის ძმები კარამაზოვები, გენიალური წიგნი. მე რა თქმა უნდა ყოველ დღე ამას თქვენთან ერთად არ წავიკითხავ, მაგრამ დღეს წავიკითხავ თქვენთან ერთად. იმიტომ რომ მინდა რომ იცოდეთ, ანუ მე მაქვს ყოველ დღე ვლოგები. მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ ყოველ დღიურობაში მე რას ვაკეთებ და ამიტომ დღეს წავიკითხოთ ერთად მე თქვენ. იქამდე გავაკეთებ ჩაის და ცივა რატომღაც მოვიტან მოსახურს და მოვიხურებ, ესეთ მივიმაგრე და ეხა ესე უნდა ვიარო. წყალი მოვშვათ. ალბათ წყალი. რა ვქენი, რააც ვქენი. კაი, მოვიტანო მოსახურს, იმიტომ რომ რაღაცნაირი ძალიან ცივა. Там это, конечно, мой хурот. Ори микрофон, имитаро, ну, аудио цик, сатком, он дощирдеба микрофон, да, თქვენთანაც, имитаро, хмада, хмада, ვერ ვილაპარაკებ, ქიან გამიმდინარე, რომ ჩემს პატარა გოგონას ძინავს და არ მინდა რომ გამოხვიჩო, მაგის არანაირი სურვილი არ მაქვს. ასე ალბათ ჩაი. გადავყაროთ ეს ჩაის ფერები 1,700,000 რომ გორძე ვიტან და გროვილი რო არის ჩაის ფერი. აი ესე და ახლა როგორც კი რატო ხდება დავასხავთ და კითხვა დავიწყოთ. მე და თქვენ და თქვენ დავიწყოთ. მეხსიერება იწურება ამ ტელეფონში. მაგრამ არაფერი. მედი ხარდოთი. და გეტყვით კიდე ერთ სიახლეს. ჩაი, ჩაი, ადუტი. ასე დავამყაროთ კულტურა წიგნის კითხვის მე და თქვენ. ერთად საკითხვის და ასევე ემისი, რა ქვია, აუდიო წიგნების.
მე არ მიყვარს ძალიან მუქი ჩაი. ჩაი სამაშვიდებ ხოლმე ფერს საუკეთესო ამ ამბისთვის. ეგრევე ძალიან გამოქანახეთ. ორჯერ შეიძლება ერთი ფერის გამოყენება. ჩემი აზრით, ესაკეთ თქვენ მიგაყვ. და ესე იგი მე ვაპირებ გავაკეთო არხი კიდევ ერთი. რომელიც იქნება მხოლოდ ონლაინ წიგნებისთვის. ონლაინ კი არა, აუდიო წიგნებისთვის. აუდიო ბიბლიოთეკა. სადაც მე წავიკითხო აი ამ ხელა წიგნებს რომ თქვენ და იმ ადამიანებმა ვისაც ეს დაინტერესებს და შეიძლება მეც ვიყო მათ შორის ერთ დღესაც, მე თვითონაც მოусმინო ჩემს თავს. ჩავწერ დიქტაფონი. და დავიწყოთ ვარ უკვე მე სამე თავზე. ერთი ჩართულია. დავიწყეთ. მეორე ქორწინება და მომდევნო შვილები. ა 4 წლის მიტიას გასაუბრების. მეორე ქორწინება და მომდევნო შვილები. 4 წლის მიტიას გასტუმრების შემდეგ ფიოდორ პავლოვიჩმა მალევე მეორე დიქორწინა. მეორე ქორწინება 8 წელს გასტანა. მეორე მეუღლემ ასევე ძალიან ახალგაზრდა ქალი, სოფია ივანოვნა, სხვა გუბერნიიდან მოიყვანა, სადაც ერთ პატარა სანარდო საქმეზე იყო წასული, ვიღაც ურიასთან ერთად. ფიოდორ პავლოვიჩი, თუმცა ღრეობდა, სვამდა, ახალმაყალი სატეხვა უყვარდა, მაგრამ კაპიტალის დაბანდებაზე განუწყვეტლივ ზრუნავდა და საქმეებს ყოველთვის მარჯვეთ აგვარებდა, თუმცა რა თქმა უნდა თითქმის ყოველთვის ნამუსზე ხელაღებით. ოპოლი ბავშვობიდან უთვისტომო, ვიღაც უმეცარი დიაკვნის შვილი სოფია ივანოვნა თავისი მწყალობლის, აღმზდელისა და მტანჯველის, წარჩინებული მოხუცებული ქალის, გენერალი ვოროხოვის ქვრივის მდიდრულ სახლში იზრდებოდა. დედაბერი თუმცა გულბოროტი არ იყო, უსაქმრობისგან ისეთი აუტანელი უჯიათობა დასჩემებოდა, აღსაზრდელი მის თავნებობასა და გაუთავებელ საყვედურებს ვეღარ უძლებდა. ერთხელაც საკუჭნაოში მიჭედებულ ლურსმაზე ჩამობმულ ყულფსე ჩამოეკიდა, მაგრამ მიუსწრეს და ჩამოხსნეს. ფიოდორ პავლოვიჩმა სოფია ივანოვნას ხელი სთხოვა, მაგრამ მისი ასავალ-დასავალი გამოიკითხეს და გააპანყურეს. ხო და ამჯერადაც მან, როგორც პირველი ქორწინებისას, ობოლ შესთავაზა მოკიტაცებო. სოფია ივანოვნას მისი ამბავი თავის დროზე ცოტა დაწვრილებით რომ შეეტყო, ალბათ არაფრის დიდებით არ გახვებოდა, მაგრამ ყოველივე სხვა გუბერნიაში ხდებოდა. თანაც 16 წლის გოგონას რაჭკუა მოეკითხებოდა. მარტო ის იცოდა, რომ თავის კეთილის მყოფელთან დარჩენას მდინარეში გადავარდნა ერთია, ხო და საბრალომ ერთი კეთილის მყოფელი მეორეზე გაცოლა. ფიოდორ პავლოვიჩს ამჯერად გროშიც არ მიუღია, იმიტომ რომ გენერლის ქვრივი გაბრაზდა და არაფერი მისცა. უფრო მეტიც, ორივე დაწყევლა. ფიოდორ პავლოვიჩს ახლა რაიმეს მიღების იმედი არც არ ჰქონია. იგი მოხიბლა უცოდველი გოგონას უზადო სილამაზემ და რაც მთავარია მისმა გარეგნობამ, რამაც განაცვიფრა ავხორცი, მანამდე მხოლოდ უხეში ქალური სილამაზის მოყვარული. ამ უმანკო თვალებმა მაშინ სული თითქოს სამართლებლით დამისერა, როგორც ჩეოდა საგზაგერი ხიტხიტით ამბობდა ხოლმე შემდგომში. თუმცა სხვა შესაძლოა ესეც გახრწნილი კაცის ავხორცული მიდრეკილება იყო. რატი ხარავითარი გასამრჯელო არ მიუღია ფიოდორ პავლოვიჩი მეუღლეს მოურიდებლად ეპყრობოდა. იმით სარგებლობდა, რომ ის წინაშე, ასე ვთქვათ, დანაშაული მიუძღოდა, რომ იგი ლამის ყულფიდან ჩამოხსნა. ამას გარდა მისი ფენომენალური თვითნიერებისა და მორჩილებითაც სარგებლობდა და ჩვეულებრივ ცოლგვრულ წესებსაც კი ფეხქვეშ ქელავდა. უზნეო ქალები შინ მოჰყავდა და ორგიებს ცოლის თვალზე მართავდა. როგორც დამახასიათებელ ამბავს ისე გაცნობებთ, რომ პირქუში, უგუნური და ჯიუტი, რეზონიორი, წინანდელი ქალბატონის ადელაიდა ივანოვნას მოძულე მსახური გრიგორი ამჯერად ახალ ქალბატონს მიემხრო. სული ცავდა და მის გამო ფიოდორ პავლოვიჩს მსახურისთვის შეუფერებლად ლანძღავდა, ხოლო ერთხელ ორგიაც კი ჩაუშალა და სახლში თავმოყრილ უწესო ქალები გაურეკა.
შემდგომში საუბედურად ბავშვობიდან ვერ დაშინებული ახალგაზრდა ქალს ნერვული ქალური სენის მაგვარი რაღაც შეეყარა. უმეტესად დაბიოთა შორის რომ არის გავრცელებული. სოფლელ დედაკაცებზე მართებათ და ამის გამო ბნედიანებს ეძახიან. ამ საით დაავადებულ ქალბატონს დროდადრო ისეთი საშინელი ისტერიული შეტევები წამოვიდა ხოლმე, გრძნობას კარგავდა. თუმცა ფიოდორ პავლოვიჩს ორი ვაჟი, ივანი და ალექსეი გაუჩინა. პირველი ქორწინების პირველ წელს, მეორე სამ წლის შემდეგ, როცა გარდაიცვალა. ალექსეი მეოთხე წელში იყო გადამდგარი და თუმცა უცნაურია, მაგრამ ვიცი, დედა სამუდამოდ დაამახსოვრდა. ოღონდ როგორც სიზმრისეული, რა თქმა უნდა. დედის სიკვდილის შემდეგ ბიჭებს ისევე დაემართათ, რაც პირველ ვაჟს, მიტიას. მამა მისინი მთლიანად დაივიწყა და მიატოვა. და ორივენი იმავე გრიგორისთან და იმავე კოხში აღმოჩნდნენ. ამ კოხში იპოვა ისინი მათი დედის კეთილის მყოფელმა და გამზრდელმა, გენერლის ქვრივმა, უჯიათმა დედაბერმა. იგი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო და ამდენი ხნის მთელი 8 წლის განმავლობაში წყენა ვერა და ვერ დაივიწყა. თავისი სოფიას ასავალ დასავალს მთელი 8 წელიწადი თვალსადევნებდა. ძალზე ზუსტი ცნობები ჰქონდა და როცა მისი ავადმყოფობის და უკუღმართი ყოფის ამბავი შეიტყო, ორჯერ თუ სამჯერ მლიქნელთა გასაგონად თქვა: ახია იმას ღმერთმა უმადურობისთვის სასჯელი მოუვლინა. სოფია ივანოვნას გარდაცვალებიდან ზუსტად 3 თვის შემდეგ გენერლის ქვრივი უეცრად ჩამოვიდა და ფიოდორ პავლოვიჩი მიადგა: ჩვენს ქალაქში სულ 9:30 საათი დაყო, მაგრამ ბევრი რამის გაკეთება მოასწრო. საღამო ხანი იყო. 8 წლის უნახავი ფიოდორ პავლოვიჩი სტუმრებთან გამომთვალი გამოვიდა. ამობენ დედაბერმა დაინახა თუ არა, ისვე ყოველივე ახს და განმარტების გარეშე ორი რიგიანი სილა გაუტყლა შუნა. მერე ქოჩოში სუდა და სამჯერ ჩამოქაჩა, რის შემდეგაც სიტყვის უთქმელად პირდაპირ ქოხისკენ გაემართა და ბიჭებთან შევიდა. ისინი დაუბანენი რომ იყვნენ და ჯუჭიანი საცვლები ეცვათ, თვალის ერთი შევლებით შეამჩნია. მაშინვე სილა გრიგორისაც გაულაწუნა და ნაც განუცხადა ორივე ბავშვი უნდა წავიყვანო. მერე ისინი რაც ეცვათ იმით გამორეკა, პლედით შეფუთნა, კარეტაში ჩაისხადა, ქალაქის გზას გაუბა. გრიგორიმ ეს სილა ერთგულ მონასავით მოითმინა. უხეში სიტყვა არ წამოსდენია. მოხუცებული ქალბატონი კარეტამდე მიაცილა. თავი წელში მოკაკულმა დაუკდა და შთამბეჭდავად უთხრა: ობლების მატლს ღმერთი გადაგიხდირთო. მაინც ოტროველა ხარ, გამორცახა გენერლის ქვრივმა, როცა კარეტა დაიძრა. ფიოდორ პავლოვიჩმა ყველაფერი აწონ-დაწონა. დაასკვნა, ეს კარგი საქმეა და შემდგომში ბავშვების აღზრდის თაობაზე ფორმალური თანხმობის მიცემისას გენერლის ქვრივის ერთი მის ხალითაც უარი არაფერზე ურქავს. ხოლო დედაბერმა სილაქები როგორ გაუტყლა შუნა, ეს ამბავი მთელ ქალაქს თავადვე მოსდო. ამის შემდეგ გენერლის ქვრივი მალევე გარდაიცვალა, მაგრამ ანდერძით ბიჭუნებს 1000-1000 რუბლი დაუტოვა. ოღონდ მიუთითა, ეს თანხა მათი სწავლებისთვის გამოიყენეთ, თანაც ფული უსათოოდ ისე დახარჯეთ, სრულწლოვნებამდე ამყოფინოთ, რადგან ამგვარი მოწყალება ასეთი ბავშვებისთვის საკმარისზე მეტადაც მიმაჩნია. ხოლო თუ ვინმე მოისურვებს ჯიბეზე ხელი თვითონ გაიგდასო და ასე შემდეგ. ანდერძი თავად არ წამიკითხავს, მაგრამ გავიგონე, რაღაც ამგვარი უცნაური რამ იყო ძალზე თავისებურად გამოთქმული. თუმცაღა დედაბრის მთავარი მემკვიდრე პატიოსანი კაცი, იმ გუბერნიის თავად აზნაურთა წინამძღოლი ეფიმ პეტროვიჩ პოლენკოვი აღმოჩნდა. ფიოდორ პავლოვიჩთან მიმოწერა უმალ მიახვედრა, რომ მას ბავშვების სწავლა განათლებისთვის კაპრიკს ვერავინ გააგდებინებდა. თუმცაღა იგი უარს პირდაპირ არასოდეს ეს ამბობდა. ესაა ცდილობდა საქმე გაეჯანჯლა, ზოგჯერ კი გულის ამაჩუყებლად მგრძნობიერობასაც აფრქვდა. ამიტომ პრობლემის გეთი ხვალზე ზურმა პირადად თავს იდოდა, განსაკუთრებით უმცროსი ალექსეი შეუყვარდა. ისე რომ იგი კარგა ხანს მის ოჯახშიც კი იზრდებოდა. კითხავს თქო ამ გარემოებას ყურადღება თავიდანვე მიაქციოს. მაწუდებმა აღზრდა განათლება რომ მიიღეს, სამარად ჟამოც სწორედ ეფიმ პეტროვიჩს უნდა უმადლოდნენ, უაყრესად კეთილშობილს და ჰუმანურ ადამიანს, ვისი მსგავსნიც იშვიათად გვხვდებიან. მან ბიჭებს გენერლის ქვრივის დანატოვარი 1000-1000 რუბლი ხელშეუხებლად შემოუნახა, ისე რომ როცა სრულწლოვანი შეიქმნენ, თანხამ პროცენტებიანად 2000 მიაღწია. მათ აღზრდა საკუთარ ფულს ახმარდა და რა თქმა უნდა თითოეულს 1000 რუბლზე ბევრად მეტი დაახარჯა. ამათი ბავშვობის და სიჭაბუკის ამბავს დაწვრილებით ჯერ არ მოგიყვებით, მარტო ოდენ უმთავრეს გამრემოებებს გადმოგცემთ.
თუმცა უბრალოდ ივანზე მარტო იმას გაცნობებთ, რომ პირქუში და გულჩახვეული, ოღონდ არც თუ ისე მოგრძალებული მაწვილი გახდათ. 10-20 წლისა უკვე მიხვდა, რომ ასე თუ ისე სხვის ოჯახში, სხვის მოწყალებით იზრდებოდნენ. მამა ისეთი ყავდათ, ხსენებაც კი სამარცხვინო იყო და ასე შემდეგ. ბავშვებმა ძალიან მალე, მამის სიყმაში რა ყოველ შემთხვევაში როგორც ამბობდნენ, სწავლის არაჩვეულებრივი ბრწყინვალებნარი გამოამჟღავნა. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ას ისე მოხდა, რომ ჩემ მხოლოდ 13 წლისა იყო, როცა ეფიმ პეტროვიჩის ოჯახს განშორდა. მოსკოვის ერთ-ერთ გიმნაზიაში გადავიდა და ვიღაც გამოცდილ იმ დროისთვის ახალგანთქმულ პედაგოგთან, ეფიმ პეტროვიჩის ბავშვობის მეგობართან პანსიონში აღმოჩნდა. თვით ივანე შემდგომში ყვებოდა, რომ ყოველივე ასე ვთქვათ, ეფიმ პეტროვიჩის მგზნებარების და სიკეთის ქმნის სურვილის გამო მოხდა. რომ იდეამ გაიტაცა, გენიალური ნიჭის მქონე ბავშვს გენიალური აღზრდილი უნდა ჰყავდესო. თუმცაღა, როცა ახალგაზრდა კაცმა გიმნაზია დაამთავრა და უნივერსიტეტში შევიდა, აღარც ეფიმ პეტროვიჩი იყო ცოცხალი და აღარც გენიალური აღზრდილი. იმის გამო, რომ ეფიმ პეტროვიჩმა თადარიგი ვერ დაიჭირა და უჯიათი დედაბერის ნაანდერძები პროცენტებიანად 2000 მიღწეული ფულის მიღება ჩვენში გარდუვალი ფორმალობისა და გაჩიანურების გამო შეყონდა, ახალგაზრდა კაცმა უნივერსიტეტში ყოფნის პირველი 2 წლის განმავლობაში დიდი გაჭირვება გამოიარა. რადგან იძულებული იყო თავი თვითონ ერჩინა და თან ესწავლა, უნდა აღვნიშნოთ, რომ არც უცდია მამასთან მიმოწერა გაემართა, შესაძლოა სიამაყის, შესაძლოა მის მიმართ სისხლის გამო, ან და შესაძლოა ცივი გონივრული განჭის შედეგად დაასკვნა მამიკოსგან რამე სერიოზულ დახმარებას ვერ მიიღებდა. ასე თუ ისე, ახალგაზრდა კაცს თავგზა ოდნავადაც არაფნევია და სამუშაო გაიჩინა. ჯერ აბაზიან გაკვეთილებს ატარებდა, მერე გაზეთებით რედაქციებს მიაკითხა და ქუჩაში მომხდარ ამბებზე 100 წიქონიანი სტატიების გამოქვეყნება დაიწყო თვითმხილველის ხელმოწერით. ამბობენ, რომ ეს სტატიები ყოველთვის საინტერესო და პიკანტურად იყო დაწერილი და ყურადღება უმალ მიიპარო. ახალგაზრდა კაცმა თუნდაც მხოლოდ იმით გამოამჟღავნა პრაქტიკული და გონებრივი უპირატესობა ჩვენი ორივე სქესის მოსწავლე ახალგაზრდობის იმ მრავალრიცხოვან მუდამ გაჭირვებულ და ბეთქრულ ნაწილზე, რომელიც დედაქალაქებში ჩვეულების ამებდიდან საღამომდე ჟურნალ-გაზეთების რედაქციების კარს უტრიალებს და სხვა ვერაფერი მოუფიქრებია. იმის გარდა, რომ ერთთავად ფრანგულიდან თარგმანას ან და მიმოწერას თავაზობს. რედაქციებს რა კიხა გაეცნო ივან ფიოდოროვიჩი მათთან კავშირს, შემდგომაც აღარ წყვეტდა და უნივერსიტეტში ყოფნის ბოლო წლებში წიგნების საინტერესო მიმოხილვათა ბეჭვდა და იწყო სხვადასხვა სპეციალურ თემებზე, ისე რომ ლიტერატურულ წრეებშიც კი გაიცნეს. თუმცაღა სულ ბოლო დროს შემთხვევით მოახერხა უცებ მიეპყრო მკითხველთა და ფართო წრის განსაკუთრებული ყურადღება. იგი ერთბაშად ბევრმა შეამჩნია და დაიმახსოვრა. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ, როცა თავისი 2000 რუბლით უკვე უცხოეთში გამგზავრებას აპირებდა, ივან ფიოდოროვიჩმა ერთ დირგაზეში ერთი უცნაური სტატია დაბეჭდა, რითაც არასპეციალისტთა ყურადღებაც კი მიიქცია. თან სტატია ისიც საგანზე დაწერა, მისთვის ალბათ სრულიად უცხო რომ გახლდათ, რადგან ბუნების მეტყველების კურსი ჰქონდა დამთავრებული. სტატია იმხანად საყოველთაოდ წამოჭრილ საეკლესიო სამართლის საკითხს ეხებოდა. სხვათა მიერ მანამდე შემოთავაზებული რამდენიმე მოსაზრების განხილვის შემდეგ ივან ფიოდოროვიჩმა საკუთარი შეხედულებაც გამოთქვა. მთავარი გახლდათ ტონი და ძალზე მოულოდნელი დასკვნა. ამასთანავე ეკლესიის ბევრმა მსახურმა ავტორი უყოყვანოდ თავისიანად მიიჩნია, ხოლო უეცრად მართ გარდა არამარტო მოქალაქენი, არამედ თვით ათეისტებიც კი თავის მხრივ ტაშის თემას მოხვდნენ. ბოლოს ზოგიერთმა უფრო საზრიანებმა დაასკვნეს მთელი სტატია მარტოოდენ თავხედული ფარსი და დაცინვაო. ეს ამბავი განსაკუთრებით იმიტომ მოიხსენიე, რომ სტატია თავის დროზე ქალაქის განაპირას გაშენებულ ჩვენ სახალგანთქმულ მონასტერში შეაღწია, სადაც საეკლესიო სასამართლოს თაობაზე წამოჭრილი საკითხით ისედაც დაინტერესებულნი იყვნენ. შეაღწია და უსაზღრო გაოცება გამოიწვია. ავტორის ვინაობა როცა შეიტყვეს, იმითიც დაინტერესდნენ, რომ იგი წარმოშობით ჩვენი ქალაქიდან იყო. ფიოდორ პავლოვიჩის ვაჟი გახლდათ, ხოდა სწორედ ამ დროს ქალაქს თვით ავტორიც ეწვია. ივან ფიოდოროვიჩის ჩვენთან ჩამოსვლის მიზეზის გაგება მაშინ გულს მიშფოთებდა. სტუმრობა, რითაც ყოველივე დაიწყო და მისი თანდები უამრავი რა არის, ჩემთვის შემდეგ თითქმის ყოველთვის ბუნდოვანი რჩებოდა. ზოგადად თუ ვიმშელებთ, უცნაური გახლდათ,
რომ ასეთი ნასწავლი, ასეთი ამაყი ახალგაზრდა კაცი ერთი შეხედვით წინ დახედო უეცრად გამოცხადდა ასეთ საძაგელ სახლში, ასეთ მამასთან, რომელიც ნიადაგ არაფრად აკეთებდა, არ იცნობდა და არ ახსოვდა. და თუმცა ფულს, რა თქმა უნდა, არაფრის დიდებით არავითარ შემთხვევაში არ მისცემდა, თუ კი შვილი სთხოვდა, მაინც მთელ სიცოცხლე შიშობდა, რომ ეს შვილებიც, ივანიც და ალექსეიც, როდისმე მოვიდოდნენ და ფულს მოსთხოვდნენ. და აი, ახალგაზრდა კაცი ამგვარი მამის სახლში ბინავდებოდა. შეიძლება ის არ გიყვარდეს. ამასთან ერთად ცხოვრობს ერთ თვეს, ორ თვეს და ისინი ერთმანეთს ისე ეგუებიან, მეტი რომ აღარ შეიძლება. არა მარტო მე, არამედ ბევრი სხვაც, განსაკუთრებით სწორედ ამ ბოლო ამბავმა განაცვიფრა. პიოტორ პავლოვიჩის შორეული ნათესავი პირველი ცოლის მხრიდან, პიოტორ ალექსანდროვიჩ მიუსოვი, ვისაც ზემოთ უკვე მოგახსენეთ, ჩვენს მხარეს კვლავ სწორედ იმ ხანად ეწვია. ქალაქის მახლობლად მდებარე მამულს ჩამოაკითხა პარიზიდან, სადაც საბოლოოდ დაბინავდა. მახსოვს მამაშვილის ურთიერთობა ყველაზე მეტად სწორედ მას აოცებდა. პიოტორ ალექსანდროვიჩმა ახალგაზრდა კაცი გაიცნო, მისი განსწავლულობით უკიდურესად დაინტერესდა და ხანდახან ერთგვარი გულის ტკივილით ეპაექრებოდა ხოლმე. ამაყია გვეუბნებოდა მაშინ იმაზე. თავის რჩენას ყოველთვის შეძლებს. უცხოეში წასასვლელი ფულიც აქვს. აქ რაღა უნდა. ყველასათვის ცხადია, მამასთან ფულისთვის არ ჩამოსულა. თუმცაც იმიტომ, რომ მამამისი არაფერს მისცემს. ყვინის მასა და მრუშობას არ ესწრაფის და მაინც მამაშვილი ერთმანეთს ისე შეეთვისა. ბერი კაცი უმისოდ ვეღარ ძლებს. ეს მართლაც ასე გახლდათ. ახალგაზრდა კაცს მამაზე აშკარა გავლენაც კი ჰქონდა. ფერიკაცი ხანდახან თითქოს უჯერებდა კიდეც, თუმცა იმოძულოდ უსაზრო ლამის ღვარძლიან ჟინიანობასაც ამჟღავნებდა. ხან კი თითქოს უფრო წესიერად იქცეოდა. მხოლოდ შემდგომში გამოირკვა, რომ ივან ფიოდოროვიჩი ნაწილობრივ უფროსი ძმის, დიმიტრი ფიოდოროვიჩის თხოვნით და მისი საქმეების მოსაკვარებლად ჩამოვიდა. იგი ახლა გაიცნო, თვალითაც პირველად ლამის ახლახან აქ ჩამოსვლის ეს ნახა. თუმცა ეს მნიშვნელოვან საქმეზე, რომელიც დიმიტრი ფიოდოროვიჩს უფრო ეხებოდა, მიმოწერა მოსკოვიდან დაიწყო. ეს რა საქმეც იყო, კითხვალი თავის დროზე დაზრულებით შეიტყობს. მიუხედავად ამისა, მაშინაც კი, როცა უკვე ვიცოდი, რა იყო ეს განსაკუთრებული ვითარება, ივან ფიოდოროვიჩი მაინც იდუმალებით მოძულა, ხოლო მისი ჩამოსვლა ჩვენს მხარეში გამოუცნობად მეჩვენებოდა. იმასაც დაუმატებ, რომ ივან ფიოდოროვიჩი შუამავლის და შემდეგებლის როლს ასრულებდა მამასა და თავის ძმას, დიმიტრი ფიოდოროვიჩს შორის, რომელმაც მაშინ მამასთან დიდი დავა გამართა და ფორმალური სარჩელიც კი აღძრა. ამ ოჯახებმა, ვიმეორებ, თავი ერთად მთელ სიცოცხლეში პირველად მაშინ მოიყარა და ოჯახის ზოგმა წევრმა დანარჩენები პირველად ნახა. ეს კია უმცროსი ვაჟი ალექსეი ფიოდოროვიჩი უკვე ერთი წელი იყო, რაც ჩვენთან ცხოვრობდა და ამგვარად ძმებზე ატრაგვესტუმრა. შესავლად ამძღარებულ ამჟამინდელ მონათხრობში, აი სწორედ ამ ალექსეიზე ლაპარაკი მიძნელდება ყველაზე უფრო, ვიდრე რომანში სცენაზე გამოვიყვანდი. მაგრამ შესავლის დაწერა მასეც მომიწევს, თუნდაც იმიტომ, რომ წინასწარ განმარტო ეს ძალზე უცნაური გარემოება. იძულებული ვარ ჩემი მომავალი გმირი რომანის პირველი სცენიდანვე მკითხოს მორჩილის ანაფორით წარუდგინო. დიახ, უკვე ერთი წელი იქნებოდა, რაც ჩვენს მონასტერში დაიდო ბინა და მგონი ბერად შედგომას და მთელი სიცოცხლის იქ გატარებას აპირებდა. აქ მორჩა მესამე თავი და იწყება მეოთხე თავი, რომელსაც ქვია მესამე ვაჟი ალიოშა. ჩამოძიე ფასება. აი ასე, ნელ-ნელა, კუს ნაბიჯები, ვაპირებდა ყოველ დღე. წავიკითხოთ. ეხა მე მაქ ერთი დილემა. დილემა მდგომარეობს შემდეგში, რომ ჩავწერო აუდიო ციგნად, ისედაც როგორადაც წერენ აუდიო ციგნებს, ანუ სადაც ისმის მხოლოდ ხმა. აი აქ ეხა მაგალითად. მხოლოდ ხმა ჩაწერილი. სახელი გადავარცხოთ. თუ დადავდო ერთ მთლიან წიგნად, თუ აი ასე ყოველ დღე დავსვლეთ, ჩაით, ყავით, წყლით, რა ვიცი რა ციგნი,
როგორც იქნება, სადაც იქნება. და ასე წაგიკითხოთ. არ ვიცი, რა სიტყვით. როგორ გინდათ? როგორ გირჩევნიათ? ა ამარხზე არ იქნება, იმიტომ რომ ამარხზე მყავს მე უფრო ესეთი კონტენტი, რაც ბლოგები აინტერესებს, ყოველდღიურობა აინტერესებს, საჭმელი, საზმელი, რავეთი და საწავეთი და ასე შემდეგ. კიდე მინდა რომ ამ წიგნების გარშემო მყავდეს მხოლოდ ის ადამიანები, ვისაც უყვარს ლიტერატურა, ვისაც უყვარს მოსმენა, ვისაც მე ყოველდღე წავიკითხავ. ვისთან ერთადაც მე ყოველდღე წავიკითხავ. და თუმცა ვფიქრობ რომ იმ არხზე რომელსაც გავაკეთებ, ჯობია რომ ყოველდღე ეს ერთი თავი. თუ რამდენსაც წავიკითხავ, არა, შეიძლება სამი თავი წავიკითხო, შეიძლება ერთი წავიკითხო, შეიძლება ერთი წავიკითხო, ხო, გაჩნია. შეიძლება რომ ყოველდღე წავიკითხავ. და ვფიქრობ, ცალკე ცალკე არხი გავაკეთებ და აი ასე. ასე მგონია რომ ჯობია რომ არა მარტო აუდიო იყოს, არამედ მეც ვჩანდე. და ისე წავიკითხავ. რა სიწყვით. დამიწერეთ თქვენი აზრები ამასთან დაკავშირებით. ძალიან ერთი სული მაქვს და ძალიან ძალიან მინდა და რა ვიცი აბა. და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გოცნით, ხევით, მიყვარხართ.